პირველ რიგში მინდა მიუსამძიმრო კესარიას დედას და ბოდიში მოუხადო. როგორ დაგეგმა 27 წლის სპორტსმენმა კესარია აბრამიძის მკვლელობა? მე ორივე სპტირი, როგორც კესოს, ისე ბექას. პირველი ინტერვიუ დაკავებულის დედასთან, რომელიც კესარიას მკვლელობის წინ ელაპარაკა. მომე შენ შვილს უყავარო ცოლა და შენო თანახმა ხარო? ჯერ დაურეკა და ქორწინება შესთავაზა. ისე მე გათხოვილი ქალი ვარო უკვეო, გოგოებო. შემდეგ დაიდო ერთობლივი ფოტო და დამალული ურთიერთობები გასაჯეროვდა. შემდეგ იყო მკვლელობა ნიშნობის ნაცვლად. გაემზადე, მეჯვარე უნდა იყო, წითელი კაბა უნდა ჩაიცვალა. რა მოხდა ურთიერთობების გასაჯეროვების შემდეგ ისეთი, რის გამოც ბექა ჯაიალმა ორწლიანი თანაცხოვრების შემდეგ ახალგაზრდა მოდელის სიკვდილისთვის გაწირა? სახელმწიფოს ბრალია, მისი პროპაგანდის, ზიზღის, სიძულვილის. ქვეყანა, სადაც ხელისუფლების დათესილი სიძულვილის გამო საზოგადოება სიკვდილს იმკის. მისი წილი ხაერი ქონდა, მისი წილიცა, ვისაც უშავებდა. ქვეყანა, სადაც მკვლელობის შემდეგ დატერიან ადამიანებს, რომლებსაც მანამდე მორალის სასამართლოებს უწყობენ. ჩაევის უფლება არავის არ აქვს თავის ცხოვრებაში, იყო ადამიანი. 8 საათზე წინასწარ დაგაგმილი მკვლელობის უთქმელი ამბები და წინასწარ მოფიქრებული გაქცევის სქემის დეტალები. ეს დანა შეიძინა? ყველა ნუ მოგოცითობა. დღეს შაბათის ეთერში მოგიყვებით ახალ მსხვერპლზე, რომელიც სისტემამ ვერ დაიცვა. ვაი, ისა. ეტონია. მარცხით შეშინებულმა ოლიგარქმა ხელოვნური გამოქვაბული აიშენა. ამ კლდის კარი ჩედიან პარკინგზე. აი აქ იქნება. აბასთუმანში სასახლესა და ხალხს შორის აღმართა კლდე უჩინარი კარით, რომლის ნაპრალებში სათვალთვალო სარკმელი გამოკვეთა. ანუ აქაც მისი დაცვა დგას, ხო? ყოველები დაცვა და ყველა. ზარეულებიც აქ არიან? დაჟი მეoverline. ეს არ არის კადრების სერიალიდან სამეფო კარის თამაშები. ეს ბიძინა ივანიშვილის აღმართული იმიტირებული გამოქვაბულია. როგორ იგებთ ხოლმე რომ მიდის? აი გამოუშვებ დრონებს და აქვალირებს. კი, აქვალირებს. აბასთუმნის თავზე დრონები დაფრინავენ, ზვერავენ, ვინმე უცხო მხომარ ჩაუარა ოლიგარქის სამყოფელს. ივანიშვილის გარემოცვა ამ დროს კი საქართველოს ისტორიას ანადგურებს. უკაცრავად რა, ერთი წამით. არა, არა, არაფერს არ დავტოვებ. აბასთუმანში მშენებლობის დროს აღმოჩენილ სამარხებს მიწა მიაყარეს. სავარაუდოდ მე-8 საუკუნის დროინდელი ძვლის ფრაგმენტებია. ანადგურებენ დიდ აღმოჩენას, რომელმაც შესაძლოა საქართველოს ისტორიის ახალი ფურცელი დაწეროს. ეს ოცხე არ იყო აღმოჩენილი აქამდე. გამოჩნდა და მოვიდნენ და შეისწავლნენ. საბჭოთა რუსეთი ისტორიულ ფრესკებს თეთრად ღებავდა. ოლიგარქის გარემოცვა მე-8 საუკუნის ნაქალაქებს კი თავზე ბეტონის ვილებს ადგამს. გასაჭირია ის, ვიცი კანდერა სამშობლო. დღეს 8 საათზე ოლიგარქი ახლა დაშენებული იმიტირებული გამოქვაბულიდან შაბათის ეთერში. ბაიდენის ბრძანება 14-24. პრორუსული პარტიის ნათლიმამა რუსული სპეცსამსახურების დავალებების შესრულების გამო ამერიკული სანქციების სიაში შეხვდა. რამდენი მეტრის სიახლოვეს გაქვთ მიახლოების უფლება ბიზინა ივანიშვილთან? შეშინებულ ივანიშვილთან პარტიის წევრებს მიახლოვებაც კი აუკრძალეს. რამდენი მეტრის დისტანციაზე მიახლოვების უფლება გაქვთ? ანუ ვერ მიდი ხართ ახლოს მასთან? ექსკლუზიური კადრები ისევ აქ. სცენაზე გამოსვლამდე ივანიშვილის მანქანა სცენის ქვეშ შედის. ოლიგარქს უკან უსაფრთხოების ლეიბით პირადი მცველი მიყვება. გამარჯობა, მშვიდობაა ჩვენს ქვეყანაში. შიში, პანიკა, ფობია, ხალხთან შეხვედრის დროს ოლიგარქი ასხივებს ყველაფერს ძლიერი ლიდერის გარდა. ასეთი მობილიზება რაში გჭირდებათ? შეერთებულმა შტატებმა გამოიწვია. ივანიშვილი საერთაშორისო კორუფციულ გარიგებებში აღახლართული, რომლითაც სარგებელს რუსეთი იღებს. უსამართლო გადაწყვეტილება. ამერიკული სანქციების ქარიშხალმა იმ ხალხს გადაუარა, ვინც ივანიშვილის დავალებით თქვენ ქცემდა დაგარბევდათ. ბატონ, ხარებას ვეძებ. სახშია. დარბევების უსტაბაში ხარება წყობიდან ისეა გამოსული, რომ ჩვენი კამერის დანახვისას მისი სახლიდან ისროლეს. უკან გამოდი კიდე ერთი ჯიპი სადიპანია. დღეს ნახეთის მილერი ლაგაზაური თქვენი ცემის და დარბევების გამო სანქციების დიდ სიაში რომ ჩასვეს, რას იღებდა სანაცვლოდ ივანიშვილისგან. მილერი ლაგაზაურის სახლია ეს, ხო? 8 საათზე უნდა გაჩვენოთ მისი უკანონოდ მშენებარე რეზიდენცია თბილისში, რომლის აგებაც აქციების პარალელურად დაიწყო.
ბევრჯერ დამავალე სლების მოგროვება და მეც კიდნათრად ვასრულებდი იმის გამო არ ვეცემე. პატიმრებს ქართული ოცნება არჩევნების წინ ატერორებს. არის დავალება ციხის ადმინისტრაციის მხრიდან, რო ქართულ ოცნებას მოუგროვონ ხმები. ოჯახებში რეკვასა იძულებს, რომ ხმა ივანიშვილის პარტიას მისცენ. გეყვეწები, სულ ყველა სანათესაოს უთხარი ოცნებას მისცენ ხმა. 8 საათზე ინტერვიუ მსჯავრდებულთან, რომელმაც ციხე არჩევნების წინ დატოვა და ტერორს გამოასწრო. ნომერ მე 17-ე დაწესებულებაში მივეცი ხვის მაგივრათა ძმა. ექთნების ოთახში ნაცემი პატიმრები. ეს ჯოჯოხეთი ჩემ თავზეც გამოვიარე. და შურისძიების მიზნით შეურაცხადად გამოცხადებული მსჯავრდებულები. ჩვენ აქედან ცოცხალი არ უნდა გახვიდე. ციხის არჩევნების გაუხმაურებელი ამბები შაბათის ეთერში. ბატონო შოთა, რატომ აიწულებთ პატიმრებს ქართული ოცნებისათვის ხმების მიცემას? გუნდი, რომელმაც გაუძლო დროს დღეს საღამოს 8 საათზე ამ სტუდიიდან წარმოგიდგენთ შაბათის ეთერს.